მოგესალმებით. დღევანდელი სხდომის დღის წესრიგი გააქვთ 2019 წლის მეორე კვარტლის ანგარიშის მოსმენა. დასტატიკოს თხოვ დეტალური ინფორმაცია მოგვაწოდოთ. საბჭოს პროექტის ბიუჯეტთან დაკავშირებით მეტად ნოდარ გვაქვს რაღაც შეკითხვები და ამას როდესაც დაიწყო თქვენი ნაწილის პრეზენტაციას უკვე მე პარალელურად ან ჯერ გააჩნდა და მე ჩვენ გავისვა გამგონი შეკითხვებს ხო რაც გვაინტერესებს. კიკოს თხოვთ. კი ბატონო, მოგესალმებით. წარმოვადგენ 2019 წლის მეორე კვარტლის ანგარიშს. ვიცი რომ უფრო მეტი შეკითხვა ყოველთვის ფინანსურ ნაწილთან არის და მზად ვართ გავცეთ ცხადია პასუხი. იმიტომ რომ გვაქვს ცვლილებები ამ მხრივ ბიუჯეტში. რაც შეეხება მეორე კვარტალს ზოგადად ბადის მხრივ პირველი არხის მაყურებელს რაც შევთავაზეთ. მეორე კვარტალში დაემატა რამდენიმე ახალი გადაცემა. პირველ რიგში ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკის ნაწილში იცით რომ იყო საარჩევნო პერიოდი და გავაკეთეთ რამდენიმე ტიპის დებატი, ასევე სტუდიაში ყავდა მოწვეული ყველა კანდიდატი რეგიონების ნაწილში. დაემატა ახალი გადაცემა ბიზნეს პარტნიორი, რომელმაც საკმაოდ მოკლე ხანში სხვადასხვა დიდი მაყურებელი დაიგროვა და ამიტომ შემდეგი წლის ბადენში მას ცვლილება აქვს დროის თვალსაზრისით. ასევე ეთერში შემოვიდა გადაცემა მასტერშეფი, რომელმაც შემეძლია ვთქვა და შემდეგ ალბათ ნახავდით სტატისტიკა გვაქვს YouTube-ის, როდესაც ხმამაღალი განაცხადია, მაგრამ YouTube არხებზე საქართველოს მედიაში პრინციპში ლიდერი ვართ YouTube არხზე. ამხელა მაჩვენებელი არც ერთ არხს აქვს. ნუ ვისაც აქვს და ვინც ყიდულობს, არა როგორ არა. YouTube არხი აქვს. YouTube არხი აქვს ყველა, ზოგი იყენებს, ზოგი არ იყენებს. ჩვენ იქიდან გამომდინარე რომ YouTube არხს აქტიურად ვიყენებთ მით უფრო სპორტზე და ამ შემთხვევაში გასართობ ნაწილში შედეგი გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი, აი ესეთ შეგვიძლია ციფრები არის და გავიაროთ. ასევე დაემატა მეორე კვარტალში გადაცემა რასადროდის, რომელიც არის ინტელექტუალური თამაში და ძალიან დადებითი გამოხმაურება მივიღეთ და ალბათ ყველას აქვს თავისი დამოკიდებულება ამ სატელევიზიო გეიმ შოუსთან მიმართებაში. ასევე ეთერში განვათავსეთ სერიალი ვაკანსია მკვლელის თანამდებობაზე. ამ სერიალთან დაკავშირებითაც ბევრი კითხვები იყო, რომ გადაღებული იყო და მაგალითად როდის გავიდოდა ეთერში და როგორც იქნა მეორე კვარტალში შედგა ამ სერიალის პრემიერა, ეხა გამეორებაზე დგას ეთერში. ასევე გაკეთდა მარტივი ლოგიკის საბავშვო ვერსია, რომელმაც გვაჩვენა, რომ ძალიან ბევრი მსურველი გამოჩნდა, ასე ვთქვათ, ბავშვების რაღაც ინდუსტრია ტელევიზიაც უნდა ამ თამაშში მონაწილეობის მიღება და ჰიპოთეტურად ვფიქრობთ, შეიძლება მარტივი ლოგიკის საბავშვო დღის ნაწილში შაბათ-კვირას ახალი სეზონიდან ან ახალი ბიუჯეტიდან ესეც შეიძლება განსახილველი იყოს, რომ დაემატოს, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი გამოხმაურება ვიხილეთ. ასევე წიგნების თაროს სტუდენტური ვერსია ალბათ ნახეთ ახალი გადაცემა დასრულდა მეორე კვარტალში და მეორე კვარტლის ნაწილს ეხება რა ძალიან დიდი ღონისძიება იყო 26 მაისის რანინას ფინალი საბავშვო ევროვიზიაზე გამოვლინდა გამარჯვებული და ასევე გაკეთდა დიდი კონცერტი რომელიც რესპუბლიკის მოედანია ხო გაიმართა და ასევე დასრულდა და თავისი სეზონი დაასრულა ხარ თუ არა მე-6 კლასელზე ჭკვიანი თამაშმა, რომელიც ასევე ახალი სეზონიდან გაგრძელდება, რადგან რაღაც აუდიტორიის სიყვარული დაიმსახურა. ეს რაც შეეხება საპროგრამო ნაწილს, ამავე ანგარიში რამზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, ეს არის მრავალფეროვანი საქართველოს პროექტის საკმაოდ დიდი აქტიურობა, გარდა იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით გვაქვს მიღებული გრანტი, რის ფარგლებშიც 6 საათიანი და 9 საათიანი მოამბის სინქრონული თარგმანი გადის და ეს პროექტი გრძელდება და ძალიან მიხარია. გარდა ამისა, ონლაინ პლატფორმაზე დაემატა რამდენიმე ახალი გადაცემა, როგორც აზერბაიჯანული, ასევე სომხური. ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაცა ტიპის მონიტორინგი გავაკეთოთ, გარდა და ჩართულობა გავზარდოთ. 2 შეხვედრა გაიმართა, ერთი მარნეულში და ერთი ახალციხეში. თავად ამ პროექტმა გამართა საზოგადოებასთან, ანუ რომ
ჯერ ცნობადობა გაეზარდა, ცნობადობა არ არის მაღალი, თუმცა ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად აი ამ ნაწილში ახალგაზრდული მხარე ჩავთვალოთ, რა ძალიან რთულია, იმიტომ რომ ბევრი მიზეზის და გამო. თუმცა მრავალფეროვანი საქართველოს ნაწილში ძალიან ბევრი აქტივობა აქვთ და ფიქრობ, რომ ეს კვარტალი იყო დატვირთული ამ ახალი პროექტებით, ახალი წამყვანების, ანუ სტუდენტების რა ნაწილშიც ძალიან ესეთი გვაქვს ხო, ჩართულობა, რომ ახალგაზრდები, აზერბაიჯანულ და სომხურენოვანი გოგოები და ბიჭები ახალგაზრდები შემოგვიერთდნენ, მათი ინტეგრირება კი და სხვათა შორის არიან აი ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები, ახლა დილის გადაცემაში ვიწყებთ ანუ თვითონ დაიწყებენ რუბრიკას სატელევიზიო, ანუ ეს ორ-ორი არიან ჯერჯერობით პატარა მიკროჯგუფები გავაკეთეთ, რომლებიც გააკეთებენ სომხური თემატიკის, აზერბაიჯანული თემატიკის, ანუ სიუჟეტებს, მათ პრობლემებზე, ასე ვთქვათ, მომზადებს. ახალ დღეში, დილაში, კი, 2 სექტემბრიდან დილა იქნება ეთერში და უკვე დავიწყებთ ამ ახალგაზრდების ინტეგრირებას. და შემდეგი ნაწილი, რადგან ეს ყურადსაღებია, გარდა ფინანსური ნაწილის, იმიტომ რომ ვიცი, ამაზე უფრო მეტ დროს დავკარგავთ. ეს არის, როგორც ვთქვით, ონლაინ სტატისტიკა, ციფრი ყოველთვის მნიშვნელოვანია და გარდა იმისა, რომ YouTube, ანუ ვებზე ვიზრდებით თუ არა, სულ ამის მონიტორინგი მიმდინარეობს. ანუ მეორე კვარტლის ნაწილში საკმაოდ ესე დიდი ზრდა გვაქვს, ეს გამოწვეულია მეტწილად, აი რასადროდის და MasterChef შემოსვლით, მათ შორის ბიზნეს პარტნიორს აქვს ძალიან კარგი შედეგები. იცით, რომ MasterChef-მა რაღაცა 23 მილიონ ნახვას გადააჭარბა, ანუ ჩვენმა YouTube არხმა მთლიანად ამ გადაცემების ერთობლიობა. ამიტომ სოციალურ მედიაშიც YouTube არხზეც და იცით, რომ დავამატოთ WhatsApp-ის აპლიკაცია, სადაც ახალი ამბები მოდის, ანუ ერთობლივი ზრდა გვაქვს ყველა ჭრილში, 23%-ია, მე მგონი და ანუ სხვადასხვა პროცენტული მაჩვენებლები ტელევიზია თვითონ აქ როგორ მდგომარეობა ტელევიზიის რეიტინგებს ვიძახით. მეორე კვარტალი ერთ-ერთი ყველაზე დიდია, იმიტომ რომ როგორც თქვით, რამდენიმე ახალი გადაცემა შემოდის, ანუ MasterChef-ი კონკრეტულად რა პროცენტი იყო? საერთო არხის AMR იყო 1 და 2. ხო, ეს ხო არ ვწდები, აი აქ ციფრები არის. კი. ანუ თვითონ მთლიანობაში არხი ჰიპოთეტურად გაზრდილია. დიდი ზრდა არ გვაქვს, რაღაც ესეთი ძალიან დიდი ზრდა, მაგრამ თვითონ არხიც გაზრდილია და თვითონ საკუთრივ თითოეული გადაცემის ზრდაც ფიქსირდება. კი. ხა იმ მაგ ციფრს ვეძებ და აქ ვერ ვნახე, ზუსტად ამ ციფრსაც მოგახსენებ. ძალიან მოკლედ კვარტალური ანგარიში ვიცი, რომ წაკითხული გაქვთ, კიდე არის კვლევებთან იყო მე მგონი რამდენიმე კითხვა და შემიძლია ვუპასუხო. ის პროგრამული ნაწილი აი გადმოგიგზავნეთ და მე მგონი საერთოსაც გადმოვაგზავნი. მეორე კვარტალში დავიწყეთ და მე იმედი მაქვს, რომ სექტემბერში სრულფასოვნად ამოქმედდება მონიტორინგის ესეთი პროგრამა სოფტი, რომელიც დაითვლის აბსოლუტურად ყველა თემატურ გაშუქებას სატელევიზიო, რადიო და ონლაინ პლატფორმაზე. ძალიან ბევრი თემაა და თემები არის კიდე ქვეთემებად ჩაშლილი. მაგალითად გენდერული თანასწორობა, ხო, იქ დავუშვათ ოჯახში ძალადობაც გენდერული თანასწორობაა, მაგრამ თუ მაგალითად არის კონფერენცია გენდერულ თანასწორობაზე, ის გადის საერთო მუხლში და ქვეჩაშლილ პუნქტებზე არის ყველა გადაცემაში ითვლით? კი, ეხლა გეტყვით, კი, ეხლა პირველი რაც თქვენ გაქვთ გახსნილი, პირველი ნაწილი ეს არის რაოდენობა. ანუ ეხლა ამ პროგრამაში ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, იმიტომ რომ ეხლა კეთდება, აყვანილი ყავს 2 პროგრამისტი, რომელსაც ამაზე მუშაობს და 5 მონიტორია, იმიტომ რომ ამ წარმოიდგინეთ ყველა გადაცემას, რადიოს, ტელევიზიის, ონლაინს უყურებს, გარდა იმისა, რომ ითვლის რაოდენობრივად, ასევე შეფასებითი ნაწილი ჩემოდის გარკვეულწილად. თუმცა შეფასება ყოველთვის სუბიექტურია, ან ობიექტური, ამიტომ ზოგადად შეფასების ნაწილში მიდის, მაგალითად სიუჟეტი თავიდან ბოლომდე უნდა გაშიფროს, რომ მიხვდეს დადებით და უარყოფით ტონს, ეს ჩვენთვის გვინდა რომ დავითვალოთ, მაგრამ თან უნდა მიხვდეს, მარტო სათაური, რომ კონფერენცია გენდერულ თანასწორობაზე, მაგალითად ეხლა რატო გამოვყავი ეს, იმიტომ რომ ეს ნაწილი რეპორტისთვის სჭირდებოდა და ამოვიღეთ პროგრამიდან. რომ ნახოს თვითონ მაგალითად გენდერულ თანასწორობაში იყო, არ ვიცი, ოჯახური ძალადობა, ან LGBT თემა, ან ასე შემდეგ. ანუ ნახოთ რა ტიპის კონფერენცია იყო, ხო ხვდებით, მარტო სათაურით ვერ მივხვდები.
ეხლა როგორ გვაქვს პროგრამაში დათვლილი. ნახეთ, აქ არის რაოდენობა, რამდენი სიუჟეტი ან რამდენი პროგრამა მომზადდა. 93 ხო, ესე მახსოვს. ბაზე მომზადდა ან სიუჟეტი, ან რადიოში თემა გაკეთდა, ან ვებზე სტატია დაიწერა. ჩვენ შეგვიძლია გვქონდეს ქრონომეტრაჟის მიხედვით, მაგრამ ეს გამოვა რომ ფიქრობთ, ეს შეიძლება იყოს ასტრონომიული საათი, არის 24 საათი, ეს შეიძლება იყოს 12 საათი სატელევიზიო საათი, ან შეიძლება იყოს 19 საათი, რომელიც ბადეა, ხო, რა პროგრამირებაც გვაქვს და ყოველთვის იქნება თითომეულება ქრონოჟი. ანუ არა 24, 28 საათი შეიძლება გამოწვეს. ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ იყოს მნიშვნელოვანი არის შეფარდებითი ნაწილი, ანუ როგორ კეთდება. შეიძლება ურთიერთში გადასარევად გააკეთო, მაგრამ ზოგადად ვაშუქებთ თუ არა, ჩვენ ახლა ჩვენთან რა კითხვები ჩემოდის, ეს პროგრამა ძირითადად მაგაზე დავაფუძნეთ, ხო? ვაშუქებთ თუ არა, რა რაოდენობით ვაშუქებთ, მანდ თუ ნახავთ 377 გვაჩვენა, მაგალითად LGBT თემა. ეს ის პერიოდია, ხო, რატოა რაოდენობა ბევრი, ანუ პერიოდია, როდესაც ეს გამოსვლები იყო და პრაიდი და ასე შემდეგ. ანუ ეს მხოლოდ ერთი ნაწილია. ესე იგი, რო არ შემეშალოს თვითონ მსხვილი თემა არის რაღაცა 34 და ქვეთავები კიდე არის 4-5, ანუ ეს რამენად მოხერხდეს დათვლა ასევე მომავალში მონიტორინგისთვის თუ კეთდება რაღაც ექსკლუზიური თემები. იმიტომ რომ სიტყვაზე ხო 344 შეხედავ კარგი ციფრი არის რომ მეორე კვარტალში ამდენი ხანი და ამდენჯერ დაუთმეს ყურადღება თქვათ იმ თემას რომელიც ამდკინვეულია. ოღონდ ჰიპერლინკებით იქნება. მივხვდით, ანუ თქვენ რო პროგრამაში ჩაიხედავთ, ანუ რო იქნება არ გავაკეთე, ხა ესე ვიტყვი რომ გავაკეთე და მე ხა ან როგორ გავაკეთე, იქიდან გამომდინარე როგორ ჩემი შეფასება, ჩემი მონიტორის ყოველთვის იქნება სუბიექტური, იმიტომ რომ ეს არის თანამშრომელი, რომელიც ლოიალური არხის მიმართ. ამიტომ იქნება ეს ისევ და ისევ რაღაცა. ლინკები, რომელთაც გადავალდა შემექნება, რომელიც გადავა და ექნება საშუალება რომ შემოფასო. მე შეუძლია კომპლეინი შემოიტანო. შენ ეს კი დაწერე, მაგრამ აქ არ ქონდა სწორედ გაკეთებული. აქ უფრო ცოტა სამოქალაქო საზოგადოებისა დაინტერესებული პირების იქნებ მაინც იყოს უმჯობესი რომ თქვა ნიუსები ცალკე დავთვალოთ რომ რაღაცა რო ხდება ის რომ შეიძლება ვებზე ხა შევსულ არ და ერთი და იგივე ამბავს 10 სხვადასხვა ლინკი აქვს რა სხვადასხვა ამბავი არის ერთ ადამიანთან მონაწილესთან ინტერვიუ მეორესთან ინტერვიუ ცალკე არის ანუ ეს რიცხობრივად დიდი მას მოგცემს და ხარისხობრივად რო დავალაგოთ ხოლმე აი ხარისხობრივად მესმის დალაგებული გვექნება რადიო, ტელევიზია, ვები, ყველა ვარიანტი ანუ რაოდენობა გადანაწილებული, მაგრამ ხარისხობრივს აბსოლუტურად სხვა რესურსი უნდა, იმიტომ რომ შეფასებითი ნაწილი ეს არის აი ცალკე დამოუკიდებელი საექსპერტო კვლევა, ამის საფუძველზე ჩვენ რა მასალას შეიძლება კვლევა ჩაატაროს ვიღაცამ რომ შეაფასოს უკვე ხარისხი. თუმცა ამას პროგრამა ეს წარმოიდგინეთ ყოველდღიური რამხელა რუტინული შრომაა და ზოგადად პროგრამული ეს კეთების პროცესში არ არის შესაძლებელი რომ თქვათ სიტყვაზე გადაცემა კვირა რომელიც უფრო ანალიტიკური ხასიათისაა და არა ესეთი მშრალი ნიუსები ხო იქ მომზადდა თემა ოჯახში ძალადობაზე ანუ იმიტომ კი არა რომ დღეს რაღაცა მოხდა და ამიტომ ვამზადებ არამედ ვამზადებ ზოგადად პრობლემაზე ოჯახური ძალადობა რა მდგომარეობაა დღეს სტატისტიკა რომ რა მნიშვნელობა აქვს მოკლედ ანალიტიკურ სიუჟეტს ვაკეთებ ხო თავიდანვე რომ მოხდეს ამის როცა თვლის პერიოდში ცალკე ჩაგდება ცალკე ფაილში როდესაც ესეთი ექსკლუზიური შენ თვითონ ხარ ინიციატორი რაღაც თემაზე გადასშეიძლება სიუჟეტის გაკეთება მან პრობლემას ვერ ვხედავ ეგ ჩვენ გვეცოდინება მაგის იდენტიფიცირება შეიძლება იმიტომ რომ ეგეთი მაგალითი ქონა ეს ჩინა რა ეს ციფრები არაფერს არ გვაძლევთ რომ ნიუსში ხო გასაგებია არა რაოდენობას გვაძლევს გვაძლევს იმას რომ იგნორირება ხო არ გავუკეთეთ რაღაც თემებს ხო ჯერჯერობით ჩვენ შიგნით გვაძლევს ეხა ეს მაგალითად ეს გენდერული თემა ეხა მეინსტრიმია და ყველაზე ადვილია პირობითად ცხოველების ისე რა ქვია დაცვა პირობითად ვაშუქებთ თუ არა იმდენი თემა არ ვიცი იურიდიული საკითხები შრომის უფლებები აი უამრავი მერწმუნეთ მეც რომ აი არც გაგიმახვილებია ყურადღება ანუ 124 კლასტერია თუ რაღაც ესეთი ჩვენ გვაძლევს ერთის მხრივ ჩვენ ამ შემთხვევაში როგორც სამეურვეო საბჭოს ნახოთ სად გვაქვს რაღაც თემებს საერთოდ არ ვეხებით ხო აი ესე აღმოჩნდება რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითად და გონია რომ ეხლა პირობითად ყველას ინდივიდუალურად ჩვენი მიმართულება გვაქვს, ხო? ამიტომ შიდა ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რას ვეხებით და რას რაოდენობრივად, პროცენტულად და ხარისხობრივად ცხადია კიდე ცალკე სამუშაო. ჯერ
აი ამაზე რომ დავდგეთ, რომ ეს სოფტი გქონდეს, რომელიც ამას ყველაფერს დაითვლის და პროცენტულად გაგვიანალიზებს და ჰიპერლინკებს მოგცემს, რომ გადავამოწმოთ, მერე შემდეგი ეტაპი შეგვიძლია უკვე ვფიქროთ, როგორ გავაკეთოთ ხარისხის მონიტორინგის რაღაცა ცალკე პროგრამული უზრუნველყოფა კიდე. ჯერ ეს მე რატო ვარ ესე აქტიურად და ჩართულად ესე ენთუზიაზმით ვსაუბრობ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხანი დავხარჯეთ რესურსიც, მატერიალურიც, ტექნიკურიც და ადამიანურიც. მატერიალური ყველაზე ნაკლებად, იმიტომ რომ შიდა რესურს ვიყენებთ, რომ აი ეს ციფრები გქონოდა, იმიტომ რომ ჩვენ ვცემთ მე ამას პასუხს და ხელით გვიწევს ძებნა, დაუშვათ რა გავაშუქეთ, რა არ გავაშუქეთ და საკუთარ თავსაც ესე კარგად ვერ ვხედავთ. ეს მოგცემს საშუალებას, რომ დიდი სურათი დავინახოთ რა ხდება და მე უკვე ვფიქროთ უკეთესი როგორ უნდა მოხდეს. გეგმაში ხომ არ არის, თქვათ, აი ასეთ საკითხებზე, რომელიც ადამიანის უფლებებს ეხება, რაღაცა არ ვიცით ხო, ახალი ბადე როგორი არის, მაგრამ რაღაც ცალკე გადაცემის არა, ცალკე გადაცემა არ არის, ბადებსაც ვნახავთ აუცილებლად, ცალკე არ არის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ თემები, რომელიც არის აქტუალური და მნიშვნელოვანი, ეს სტრატეგია უნდა იყოს ყველაზე მაღალ რეიტინგულ გადაცემებში უნდა გქონდეს ინტეგრირებული, რომ სადაც მაყურებელი უკვე არის, იქ ნახოს. იმიტომ რომ გადაცემები, რომელიც იქმნება სპეციფიურად ნიშური თემებისთვის, იქ მაყურებელი არის ყოველთვის დაბალი, ან ისევ ის მაყურებელია, რომელსაც ეს თემა ძალიან კარგად იცის და აინტერესებს. ხოლო იმ მაყურებლისთვის, რომელისთვისაც აი ეხაც არის through entertainment აჩვენებენ ისეთ დაუშვათ თემებს, რომელიც მსოფლიოში ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, იმიტომ რომ ყურებადობა სატელევიზიო კი ჩვენ ქვეყანაში არის, მაგრამ მსოფლიოში მაინც კლებისკენ მიდის და დიჯიტალისკენ გადადის ნაწილში გრძელი ტიპის გადაცემებს და talk-show-ებს. ძირითადად მაყურებელი ნაკლებად ყავს უფრო ეს კიდე ცოტა სხვა ნარატივია, თუმცა აი ამას ბადეში ვნახავთ როგორ ყვა განმეცლება. აი მაგალითად გადაცემებში ხშირად არის ეს თემები საუბარი, რაც აქტუალურია იგივე ადამიანის უფლებები, იგივე რევოლუცია, სექსუალური დაწყებები, რა ვიცი, ბევრი თემა რა, პრობლემები, განათლების რაღაცები, ბულინგი, ხშირად არის ხოლმე ეს თემები და ძალიან ხო ფილმებიც მე რომელიც რეტროსპექტივა ხდება გადაცემის მერე, რა ვიცი, ძალიან საინტერესოა. კარგი, ფინანსურ ნაწილზე გადავდივართ უკვე. ერთი მაინტერესებს, ვიდრე ფინანსურ ნაწილზე გადავალთ. ასევე მეხუთე გვერდზე ანგარიში არის დებატები ჩატარდა საერთაშორისო სტანდარტების დაცვით, ეს წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებზეა საუბარი, მიუკერძებულ გარემოში, სადაც კანდიდატებს საშუალება ჰქონდათ საკუთარი პოზიცია ამომრჩევლისთვის თანამარ პირობებში გაეცნოთ. კი ბატონო, მაინტერესებს აი ეს მსგავსი შეფასება, სადმე კიდევ არა იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ თავს ვაფასებთ არამედ. სადმე თუ იყო კიდევ? ასე რომელმაც შეგვიფასა დადებითად ჩვენი არ ყოფილა, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ 2019 წელი არ შეუფასებია. წინა მონიტორინგი მოდიოდა 2018 წელზე და 2019 წლის შეფასება თუ ამ ნაწილში, მაგალითად ამ შუალედურ არჩევნებს ვინმე იკვლევდა, მე იმედი მაქვს, რომ ამ შეფასებას უარყოფით ან დადებითს მოვისმენ. სტანდარტში ჩვენ ამ შემთხვევაში ვიგულისხმეთ ფორმატი, სატელევიზიო ფორმატი, რომელიც სტანდარტულად მოკავს ორი ან რამდენი კანდიდატიც არის და თანაბარ დროში აძლევს შესაძლებლობას გამოხატოს თავისი აზრი. აი ამაში ვიგულისხმებ, ანუ იქ სურდოთარჯიმანი უდევს თუ არა, ანუ სტანდარტი, რომელიც სატელევიზიო ფორმატს უფრო გულისხმობს. ამ შემთხვევაში დაიწყოს, იცით რა შეკითხვა გვაქვს. ჩვენ რო ვიყიდეთ ეს პროგრამა კატე, აი იმას თუ იყენებთ და რამდენად ის არის? კატე ჯერ არ შეგვიძენია, ანუ გადაწყვეტილება მივიღეთ შეძენასთან დაკავშირებით, მაგრამ აქ ძალიან კარგი შეკითხვა შეგვექნა ესეთი სახის პრობლემა. ანუ იმისთვის რომ კატეთ ისარგებლო, უნდა გქონდეს სატელეფონო ბაზა. სატელეფონო მომსახურების ბაზა, რომელიც ახალი რეგულაციების და კანონმდებლობის მიხედვით არის, ანუ შემოდის, ხო შეზღუდული, იმიტომ რომ პერსონალური მონაცემების ნაწილში შემოდის, ამიტომ ყველა ოპერატორმა ჩვენ უარი გითხრა სატელეფონო ბაზის გადმოცემაზე. დღემდე ჩვენი იურისტს ახლა აქ მარეგულირებელ კომისიასთან მიმოწერა, ვინაიდან კანონში ჩვენთან ჩანაწერი გახდა, რომ ჩვენ გვაქვს კვლევის ჩატარების უფლება. ლოგიკურად თუ გვაქვს კვლევის ჩატარების უფლება, ცხადია უნდა გქონდეს, თუმცა აქ წინააღმდეგობაში მივდივართ სატელეფონო ოპერატორებს. ამიტომ აი ამ პროცესში ვართ. ახლა ვიყიდოთ კატე გია და გადავიხადოთ თანხა, გავიღოთ რესურსი და მე შეგვიქნათ ეს ტიპის დაბრკოლება არ გვინდა. ამიტომ პროექტი მზად არის და ამერიკულ მხარესთან, რომელიც არის მწარმოებელი თვითონ ამ პროგრამის მოლაპარაკებული ვარ და ასე ვთქვათ ის და აი ველოდებით საბოლოოდ ასე ვთქვათ ჩვენი იურიდიული სამსახურიდან საბოლოოდ დასტურს, იმიტომ რომ არის კიდე რაღაცა ვარიანტები, არის რაღაც პროგრამები, რომელიც ამ სერვისს თავაზობს, მაგრამ ჩვენ გვინდა როგორც საჯარო ორგანიზაცია და
არანაირი მოდავების საფუძველი რო არ გახდეს და არანაირი ღია პროგრამით ვისარგებლოთ და ოფიციალურად მივიღოთ ხო აი ამ პროცესში ვარ თორე ყველაზე მეტად ძალიან გჭირდება ახლა ჩვენ ეს რადიოში ბოლო კითხვა რადიოში არ შემხვდა ამ ჩამონათვალში საინფორმაციო გამოშვება და არ პირიქით რადიო საინფორმაციო გამოშვება გაორმაგდა ანუ ყოველ ნახევარ-საათში ერთხელ გვაქვს ნიუსი აი ამანგარიში წერია და არის კი არის შეიძლება როგორც ნახოთ და შესაძლებელი იყოს რომ და რამდენ ხანში ერთხელ გადის ნახევარ-საათში ერთხელ გადის საინფორმაციო გამოშვება უფრო მეტი საინფორმაციო გამოშვება ხო საათში ერთხელ იყო გახდა ნახევარ-საათში ერთხელ 5 წუთით ადრე ანუ საათით 5 წუთით ადრე და საინფორმაციო გამოშვებებში ასევე ახლა კონკურსი ჩატარდა სხვათა შორის ახალ წამყვანებზე და ახალ ჟურნალისტებზე ეს პრინციპში მესამე კვარტლის ანგარიშის ნაწილია მაგრამ ინფორმაციისთვის შემიძლია გითხრათ ძალიან ძლიერდება რადიო საინფორმაციო სამსახური რომ აქცენტი იყოს ზუსტად საინფორმაციო ნაწილზე ასევე რადიოში ძალიან ბევრ ამას ვამატებ დავში ტრანსლაციებს ყველა საერთაშორისო ტრანსლაცია რომელიც გადის მაგალითად ტელევიზიით ახლა საუბარია რომ ფეხბურთის და რადიო ტრანსლაცია ცალკე იყიდება ლიცენზიები და იბიუსთან გვაქვს მოლაპარაკება რომ ძალიან მინიმალურ ფასად მოვიპოვოთ ამის უფლება და რადიოში აღვადგინოთ აი ფეხბურთის ტრანსლაციები თავიდან ბოლომდე ну ყავს ამაში სპორტი აგერს რადიოში სხვა კომენტატორი იქნება და ტელევიზორში შეიძლება წავიდეს იგივე მაგრამ ჩვენ კომენტატორებს ტელევიზიაში დაევალებათ რომ რადიოსთვისაც კი რადიოსთვის გააკეთება ხოლმე რომ კი ამ რამოდენიმეჯერ გავაკეთე და გქონდა რთულია შეგუება უნდა კომენტატორების გადაწყობა დატრეინინგება ყურებელი გაღიზიანდეს ამიტომ როგორ არის რამდენიმე ამიტომ რომ უყურებდა ის რადიოსთვის ის ყובה ვინ მორბის და ვინ გარბის ანუ რადიოს ის მაგრამ ეს კომენტატორი სხვა იქნება სხვა არა ანუ დაევალება რა ანუ ნახეთ როდესაც რადიოს მსმენელსაც გააგებინო ხო შეიძლება რადიოსთვის ცალკეც გავაკეთოთ ჯერ ლიცენზიების მარჯვენა ფეხი ჩაუზგა მაშინ როგორ მარცხენა თეზოში და წამოიყიდა ეს არის ძალიან საინტერესო თემა გუშინ წინ დილას ქონდა 8 საათზე Skype call-ი თვითონ ეხლაც ისე ხო ევროპისგან გადმოგვა ყველაფერი ისინიც ეხლა ტესტავენ მათ რადიო რეპორტაჟებით ქეთი მართალია ცალკე აქვს და ამისთვის დიდი ინდუსტრიაა შექმნილი ჩვენ ვუხსნით რომ ჩვენ ამის რესურსი შეიძლება ეს დიდი მასშტაბით არ ქონდეს მაგრამ გვეუბნებიან რომ ერთი ადამიანის ანუ რადიო რეპორტაჟები ეხლა ცალკე დაიწყეს გაყიდვა ლიცენზიებს როგორც დიგიტალის ხო ჩვენ ვყიდულობდით ყოველთვის TV rights ეხლა იწყება რადიო და ონლაინ ცალკე იმიტომ რომ ვერ გაუშვებ აი მაგალითად ეხლა მის ფეხბურთი იყიდა რომ ერთ-ერთმა კომპანია მარტო ონლაინ უფლებები ტელევიზია საერთოდ არ აქვს მაგრამ თები ცალკე იყიდება ეს უფლება ამიტომ ამაზე ეხლა ვიწყებთ მუშაობას და იქნებ გვიღირდეს რომ რადიოში იმიტომ რომ პოდკასტებზეა ყველა ბევრი არის რომ usmens მაგალითად სმენა ბევრად აქტუალური ხდება ვიდრე ოდესმე ხო აუ Spotify ხო მაგრამ მაინც აი ახალგაზრდათა ალბაში ანგარიში საინფორმაციო იცი რატო იმდენად საინფორმაციო მე ვფიქრობ როგორც მოამბე ლოგიკაშია ჩართული თუმცა ამას ჩავამატებინებ აუცილებლად სანამ ნოდარი დაიწყებს ბიუჯეტის აღარებას თიკო მეორე კვარტალში პირველ და მეორე კვარტალში ევროინტეგრაციის მიმართულებით ხო არ გაქვს დათვლილი რამდენი სიუჟეტი გაკეთა რა მასალა არის აი ამ პროგრამით მე შემიძლია ანუ ესეთი დრაფტი ვარიანტი რომელიც მე გადაუგზავნე ნინიას და თქვენს გადმოგიგზავნით ვისაც გაინტერესებთ დავითვალოთ ცხადი აი ეს პროგრამა მოგცემს მაგის ასაკს ამას როდიდან მიწყეთ შანოდის მე იმედი მაქვს რომ აი ახლა ველოდებით უკვე აი შავად მუშაობთ ანუ შავად ვაკეთებ დააწერინეთ ვინმეს თუ იყიდეთ მზა დავაწერინეთ აქ ორი პროგრამისტი იმიტომ რომ მაგას ვერ იყიდი ეს იყო ჩვენზე მორგებული დაწერილი რაღაცებს გათვალჭირდება კონკრეტული სპეციფიკაცია სექტემბრის ბოლომდე გვაქვს ხელშეკრულებით უნდა ჩაგვაბარონ დასრულებული მაგრამ აი პროექტზე რომელზეც მუშაობ ორი პროგრამისტია
და ჩვენიდან ანი ნადირაძეს გარედან აუთსორსდა, იმიტომ რომ შიგნიდან მაგის რესურსი ჩვენ არ ქონა გარედან. და კიდე ერთი არ გამომიწეს, ვინაიდან ანგარიშთან გვაქვს დღეს ანგარიშის მოსმენა არის, ჩვენ როდესაც პრიორიტეტები შევიმუშავებთ, ამასთან დაკავშირებით არაერთხელ გვისაუბრია ხოლმე და შენ რომ იქ არის ცხრილები არის და როგორც ვიცი ჩაუშვით, ხო, ეს შეფასებითი ნაწილი ხდება იმით. ამ მიმართულებითაც გამოყენებული იქნა თუ არა მეორე კარტლის ანგარიში ან თუ არა და როდის ააპირებთ საბოლოოდ გამოვიყენოთ ჩვენს მიერ ისა მიღებული ეს ამაზე ან საერთოდ შეიძლება არც გამოყენებული იქ რამდენიმე შეფასების კრიტერიუმი გვაქვს, ყველას ვერ შევძლებთ, მაგრამ აი ამ კვარტლის ანგარიში გვიწერია, რომ პროგრამული პრიორიტეტებს, მაგალითად ეს თემები, რომელიც თქვით და რომელიც პრიორიტეტად გვაქვს გამოტანილი, რაღაცა ნაწილობრივ ეს ჩვენი ანგარი მონიტორინგი გააკეთებს, რაღაც ნაწილში მოგვიწევს კვლევების ჩატარება ინდივიდუალურად, მაგალითად თემატურად, იმიტომ რომ მაგას ვერ გავექცევით. ანუ პირობითად თუ ვიტყვით ხო რომ ამ პროგრამული პრიორიტეტების ნაწილში წელს გვაინტერესებთ, აი ვიკვლიოთ რაღაცა ერთი კონკრეტული თემა, არ ეროვნული უმცირესობები, მოგვიწევს ძალიან ადვილია ამ კვლევის ჩატარება, აუთსორსზე პატარა ტენდერის გამოცხადება და რაც აქ საქართველოში ეს კვლევითი პატარა ორგანიზაციები საკმაოდ კარგად და სწრაფად მუშაობა. ძალიან სწრაფად გაგვიკეთეს ეს ფოკუს ჯგუფი, მიუხედავად რომ ტენდერი იყო და ორჯერ გამოაცხადა ტენდერი, იმიტომ რომ პირველად კომპანია მოიგო, რომელიც ჩაიშამდა დოკუმენტაცია არ ქონდა და მეორეჯერ მოიგო უკვე, ანუ სწრაფად ისეთი მკაცრი დედლაინები ქონდა, თითქოს არარეალური იყო, მაგრამ მოესწრო. შეგვიძლია ვაკეთოთ ისა. და ეს პროგრამა ირინა დაგვეხმარება, რომ ყველაზე ცოტა რაოდენობრივად დავთვალოთ და პროცენტები დავთვალოთ. და შინაარსი მე ცალკე ვიკვლიოთ. რამდენად ხარისხიანად გავაკეთეთ და საერთოდ მართლა ღირდა თუ არა ამ პირიქით კი გავაკეთეთ, მაგრამ იმდენად ცუდი ეფექტი მოახდინა საზოგადოებაზე, რომ ჯობდა არ გაგვეკეთებინა მაგალითად. ამ პირიქით. აქ ამაზეა უფრო მგონი საუბარი, რომ შეიძლება პრიორიტეტში გეწეროს პირობითად ვამბობ მაგალითად ბავშვთა განათლებაზე რაღაცების კეთება, მაგრამ გააკეთე შენ ბავშვთა განათლებაზე, მაგრამ რამდენად სწორად გაკეთდა, რამდენად კარგად და შეფასებითი ნაწილი. არა, იქ აი რა მაგალითად რა გავლენა იქ არის პროგრამა, რა გავლენა მოახდინა საზოგადოებაზე, ხო? აი მაგალითად საბავშვო ნაწილში ეხლა ვაკეთებინებთ პროდიუსერებს, გვაქვს აი დავუშვათ 100 ბავშვი კემბრიჯში თუ როგორც გვაქვს ბიბლიოთეკა და ეს არის გავლენის მოხდენა და ეფექტის მოხდენა, იმიტომ რომ რაღაცა სარგებელის ნაწილში არის, ანუ ეს რაღაცა ნაწილები შევსებული გვაქვს, რაღაცა ნაწილები არ არის ჯერ თავისუფალია და იქ გჭირდება დამატებითი სამუშაოს ჩატარება. ანუ საბავშვო ნაწილში ვიცი რომ ძალიან ბევრი აი საბავშვო ახალგაზრდულ ნაწილი და კულტურის ნაწილში მუსიკა, ესეთი ძალიან ბევრი რამე გვაქვს, რასაც უბრალოდ ხელშესახები ეფექტია. ცნება გაჩნდა ქვეყანაში თორედ რომ მაგალითად აკუსტიკის მუსიკა რა და ასე ჟღერს ცალკე ის ხო რა რაღაცა ცალკე ის გაჩნდა გამარტება რომ არა აკუსტიკაში იყო არ მოგისმენია და აკუსტიკა ესე დამკვირვებია უკვე რომ გარდა მაგისა რაოდენობრივად მე ვიმედვარ ისევ ანგარიშების რამდენი მუსიკოსი ყავს ჩაწერილი გულისხმობ და რამდენი ახალი ქავერია გაკეთებული ანუ დაუშვათ რამდენი ვიდეო ხო ვიდეოა ან ახალგაზრდა დამწყები მუსიკალური ვიდეო აღარ იღება ხო ჩვენ ანუ წარმოიდგინეთ ყოველ გადაცემაში მინიმუმ 4-5 ახალი ვიდეო გვაქვს გარდა ახალი მუსიკალური დაუშვათ ვერსიისა ამიტომ საკმაოდ ნაწილში კაი გადაცემაა და ძალიან კარგი საშუალება ბევრი ახალგაზრდა გადაცემა გვაქვს ნამდვილად რომელიც არის ესეთი შემეცნებითი განსართობი ხასიათის ნამდვილად კარგი გადაცემა სხვაგან გვიჭირს თო გადავიდეთ და ბევრი კარგი გადაცემა არქივთან დაკავშირებით იყო ანგარიში პრაქტიკულად არაფერი არ გვაქვს კიდე ერთხელ გადავასწრები არ გამომწია თქო არქივთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ დაგვიმატებდი დაკავშირებით ესეთი ახალი არაფერი არ გვაქვს გარდა იმისა რომ მან ანგარიში მოხდა სერვერი დაგვეწვა არქივი ტექნიკური ნაწილი არქივთან მიმართებაშიც ვფიქრობთ რომ სექტემბერში გარკვეული კონსულტაციაზე აი გვაქვს მოლაპარაკება სპეციალისტებთან და ჩამს ალბათ სექტემბრის ბოლოს ალბათ არა უგვიანეს ოქტომბრის უნდა ჩამოვიყვანოთ სპეციალისტი რომელიც ასევე გარკვეულწილად ანალიზს გაგვიკეთებს და არქივი რჩება ისევ და ისევ აი
იცი რა არის საბოლოოდ ჩაშლილი პრინციპში არ არის, იმიტომ რომ ჯერ კიდე ამაზე გვინდა საუბარი, იმიტომ რომ თუ ვისაუბრებთ იმაზე, რომ ჩვენ ახალი შენობის ნაწილში ხო გახსოვს იქ used გვაქვს დაპროექტებული, რომ დაუშვათ აი ეს არქივი, რომელიც არის თვითონ ინტელექტუალური საკუთრება არ გულისხმობს, ხო ხვდებით? დაუშვათ რაშიც დევს, ის შეიძლება დაარქივდეს სახელმწიფო არქივში სრული ჩვენი უფლებები და რომელზეც სალაპარაკო აქ არის გია ტელევიზიას ერთი რაც აქვს ეს არქივი აქვს და ხა ამის გატანა ესე მარტივი არ არის ეს არის სამსჯერო სალაპარაკო და ასე შემდეგ ძალიან კარგი არქივის მე მიხედოთ კარგია რომ არის დაწყებული მოლაპარაკება მე რამდენადაც ვიცი სოფეთში იყავ და ძალიან კარგი არქივი აქვს და ხა როგორმე შეიძლება რა ჩვენთანაც გაკეთდეს ხო და ნოდართან გადავიდეთ მაშინ მხოლოდ ნოდარს მოფთხილება ფარაჯანულის ისეთ სახლ-მუზეუმი აქვს და ჩვენ აი ერთი კუთხე არა გვაქვს რა კაცი ყველაზე მეტი ყველაზე დიდხანს საქართველოში ცხოვრობდა და აი არაფერი არანაირი ნაშთი ამისი არ არის ფარაჯანოვი რო საქართველოში და წარსულობდა ხო ყველაფერი იქ არის არა ძალიან კარგი იქაც იყოს მე მაგის წინააღმდეგი კი არა ვარ მაგრამ ჩვენთან რო არ არის არაფერი არქი გიორგის მხოლოდ მოგესალმებით. წარმოგიდგენთ მეორე კვარტლის ფინანსურ ანგარიშს საზოგადოებრივი მაუწყებლის. საშემოსავლო ნაწილით დავიწყებ 11,939,682 ლარი იყო მეორე კვარტალში საზოგადოებრივი მაუწყებლის შემოსავლები, საიდანაც 11,263,000 ლარი იყო სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი დაფინანსება, ხოლო 703,682 ლარი მობილიზებული იქნა კომერციული საქმიანობიდან. ხოლო რაც შეეხება ხარჯვით ნაწილს დამტკიცებული ბიუჯეტის მიხედვით ხარჯვის გეგმა შეადგენდა 11,427,313 ლარს, ხოლო ფაქტობრივად გაწეული ხარჯები იქნა 12,721,431 ლარი, ანუ 11,7%-ით მეტი გეგმასთან შედარებით. თუმცა კი ბატონო, თუმცა პირველ კვარტალში პირიქით იყო. კი ბატონო. კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ სხვა არის 1,324,118, ხო? კი ბატონო. ანუ გადახარჯვა. თუმცა ჩვენ პრაქტიკას თუ გადავხედავთ კვარტლების მიხედვით ზუსტი შესრულება თითქმის არ ხდება, ხან დანაკლისია, ხან პირიქით გადაჭარბება. თუმცა ასეთი გადახარჯვები არც ერთ პერიოდს არ ქონია ახლა როგორ. გადახარჯვები პრინციპში რა ვიცი, აი კონკრეტულად რომ მაშინ კონკრეტულად გავიაროთ, იმიტომ რომ კი ბატონო. პირველ კვარტალში 2 მილიონი იყო დაახლოებით ანუ დანაზოგი და გადახარჯვა ამ შემთხვევაში არ არის სწორი სიტყვები, აქ არის დროში სხვადასხვა პერიოდში ხარჯვა და არა ის რომ დავუშვათ რომელიმე მუხლიდან დაგეგმილზე მეტად იქნა გაწეული ხარჯები. თუმცა სახელმწიფო ნაწილში გეთანხმებით, ანუ სხვა მუხლებზე ნამდვილად არ ეხება, ეს ერთადერთი სახელმწიფო მიმართულებით არის გეგმასთან შედარებით გადაჭარბება. კვარტალში სახელმწიფო ნაწილში 1,300,000-ია, ხო? არა, მხოლოდ მეორე კვარტალში მილიონამდე არის, ჯამში ორივე კვარტალში შეიძლება ეგრე იყოს. ორივე არის? ხო. ხო, ნუ შრომის ანაზღაურება თქვენ ხედავთ აქ რომ მიმართულების მიხედვითაც არის დაახლოებით 1 მილიონ ლარამდე არის გეგმასთან შედარებით მეტად დახარჯული, აქ ნუ დიდწილად არის თანამშრომელთა ხელფასების მატება, როგორც პირველ კვარტალში, ასე პირველ კვარტალში მოხდა უბრალოდ მეორე კვარტალში ხელფასების მატება არის თუ ახალი თანამშრომლები აგვიყვანეთ. 95% მინიმუმ არის არსებული თანამშრომლების ხელფასების მატება. რომელი თანამშრომლების, ანუ რომელი შემიძლია, თან არ მაქვს, მაგრამ მოვამზადოთ ჩაშლილი დოკუმენტი. თუმნავად გვარებით, ან რავი, პოზიციებით, ან ყველა მიმართულებით მოინტერესებს ხო მე მახსოვს რომ გაცხადებული მენეჯმენტის პოზიცია იყო რომ ვინაიდან 45 მილიონს მივდებით ჩვენ სახელმწიფოს და პრემიები და ასე შემდეგ არ უნდა ქონოდა და აი თუმცა ეს ანუ შემდეგი წლიდან შედის ასე ვთქვათ ეს ანუ შემდეგი წლის ბიუჯეტი უნდა შევიტანოთ ჩვენ უკვე ამ დათქმით თუმცა ანუ 45 მილიონი ესე მკაცრად ჩაკეტილი არის უბრალოდ ბანკის
ბანკთან შეთანხმება ჭირდება ამ საკითხს და არა დაუშვათ ის რომ აპრიორი 45-ზევით არ უნდა იყოს ხარჯები. და ეს სახელმწიფო მიმართულებით, თუ თქვენი სურვილი და დავალება იქნება თითოეულ ადამიანზე ჩაშლილი, ვის რამდენი მოემატა და რა ჯგუფებს ჩაშლილი ერთია ზოგადი ის არის რა კონტესტი არის ძალიან ის მიმართულებების მიხედვით დის წინააღმდეგი ზოგადად მაგრამ ისევ და ისევ როდესაც 45 მილიონი ავიღეთ მე მახსოვს ახლა ნუ ბევრჯერ შევხვდით ამასთან დაკავშირებით და ბევრჯერ ვიმსჯელეთ ხო საუბარი იყო იმაზე რომ ეს შენარჩუნებოდა სტატუს-კვო რაც არის და დამატებითი თანხა წავიდოდა ამ 45 მილიონი საბიუჯეტო დაფინანსებიდან 45 მილიონზეა საუბარი და არა კომერციულ სახსრებზე, ანუ მაგნაწილში თავისუფლება გვაქვს, ანუ 45 პლუს მინიმუმ კომერციული სახსრები შეგვიძლია გამკარგოთ და გარდა ამისა არანაირ შეზღუდვა არ გვაქვს იმ გრაფიკიდან გამომდინარე, რაც გვაქვს ბანკთან. არანაირ შეზღუდვა არ გვაქვს, რომ თავისუფალი სახსრები, რომელიც სესხის მომსახურებას არ ხმარდება, გამკარგოთ ჩვენი შეხედულებისამებრ. მაგრამ სხვა რაღაცა იყო უფრო პრიორიტეტული და ფათიმაზე დააგდაგება. ეს ნოდარი τσι რა მაინტერესებს ამ კვარტალში თუ იყო სახელმწიფოში უშუალოდ და ეს ხელფასების ზრდის მილიონამდეა გასწრილი. ხო და ზრდის გამო ეს გამოდის რომ მომდევნო კვარტალშიც იგივე სურათი გვექნება თუ როგორ იქნება ну აი ზაფხულის ანუ ეს კვარტალი ივნისის ჩათვლით ხომ არის ანუ ივლისში და აგვისტოში პირიქით ანუ რაღაც ნაწილს მათ შორის დღიურ ანაზღაურებებს ჩვენ შემცირება გვაქვს ანუ ამ შემდეგ კვარტალში გადაჭარბება იქნება თუმცა არა ამ მასშტაბით რა თქმა უნდა ისაა ნოდარ შეგიძლია რომ ითხრა რომ აბა ჩაიხედე მე არასწორად ხარ დაანგარიშებული უბრალოდ პირველ და მეორე კვარტლის გეგმა რამდენი ქონდა პირველი ორი კვარტალი პირველი კვარტალი თან არ მაქვს სამწუხაროდ და ანუ ეს მხოლოდ მეორე კვარტლის არის ზეპირად გამიჭირდება ხო მე რო გადავხედე ამიტომ მჭირდება იქნებ მაგ კონდეს იმიტომ რომ ну ერთი მიზეზი იყო მინიმალური ხელფასის გასწორება ასე ვთქვათ 1000 ლარზე და გარდა ამისა სხვადასხვა ჯგუფებში ძალიან ბევრი მიმართულებით არსებული დისბალანსების აღმოფხვრა ანუ თამამად შეგვიძლია ვთქვათ რომ ну თითქმის სრულად შეიძლება არა მაგრამ ძალიან 80-90% ნაწილში სახელმწიფო თემები დასტაბილურდა და დარეგულირდა ასე ვთქვათ რაღაც ანუ ერთჯერადები კონტრაქტები ამაში არ შედის რომ მოგვაწოდეთ თუ შეიძლება ერთჯერადებია დღიურებია არავინ არაფერი არ მოგვაწოდა ბევრჯერ მithოვია ეს რომ გითხარით როგორ აპირებთ ამ ხელფასების დასწრებას და იგივე ახლა მაინც გითხრათ ხო ეს დოკუმენტი ჯერ კიდევ მზადების პროცესში არის და ამ შემთხვევაში მართლა სახელს და გვარს კი არა აქ ან საინფორმაციო ჟურნალისტზეა საუბარი პროდიუსერზე დაახლოებით 700 ადამიანია გაეზარდა და რამდენად გაეზარდა ხო არა თუ რამის დამატებას ეს არის ნაწილებისაც ვთქვით რომ მინიმუმ 1000 ლარიანი ხელფასი უნდა გახდეს საშუალო ხელფასი და მაგალითად ზოგ სულ 100 ან 200 ლარით გაუსწორდა მაგრამ მარტო მინიმალური ბოდიში ხელფასი ასევე ნაწილი იყო თუ მათ შორის ჟურნალისტებშიც იყო გარკვეულწილად დისბალანსი ანუ არ შეიძლება კორესპონდენტი ერთ-იგივე სამუშაოს ასრულებდეს და კონდეს სხვადასხვა ხელფასი მათ შორის ჩვენ ნაწილში ყველა ბლოკს ჰქონდა ეს პრობლემა რომ დაუშვათ ერთ-იგივე კვალიფიკაციის და ერთ-იგივე სამსახურს ვინც ასრულებს ანუ შემორჩენილი ჰქონდა ზოგ ძველი ხელფასი და ვინც ახალი აუყვანით უკვე ახალი პირობით აყვანილი და ძველს არ უთანაბდებოდა მაგალითად ახალთან აი ესეთი ტიპის კორექცია მოხდა იმიტომ რომ ფუნდამენტური ის რომ უფრო მეტი ადამიანი ავიყვანეთ ესე არ არის ესეთ რაოდენობრივად შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს მაქსიმუმ არის დღიური დასაქმებებით ისიც რომელიც რანინას ემსახურებოდა მეტწილად ანუ დღიურად ძალიან ბევრი ადამიანის აყვანა მოგვიხდა ორკესტრის ნაწილში იყო იქ დღიურად ვასაქმებდით მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანს და ეს გამოჩნდა როგორც ხელფასი დიდ ნაწილში სინამდვილეში კი არა ეს რეალურად მოხმარდა პროექტს ამიტომ ივლისი და აგვისტო განსხვავებული იქნება, იმიტომ რომ სეზონი დასრულდა და დღიური დასაქმებებით ცხადია მოიკლო და ისე რა ქვია, ის რაც ვთქვით, რომ დაახლოებით დაბალანსდა, ასე ვთქვა და გასწორდა სახელმწიფო და საშტატო, რომელიც მეც ვფიქრობ, რომ ეგ ცალკე სამუშაო გვაქვს ჩვენ ერთად, რომ დავინახოთ საერთო სურათი, საბოლოო ჯამში მე მგონია, რომ იდეალურად და ეს პროექტი მომზადებულია,
რომ ნახოთ სადაა თანამშრომელს განვითარების პერსპექტივა და შეიძლება მას ეს არ უნდა იცოდეს, რომ პირობითად 1000 ლარზე ზევით მისი ეს სამსახურეობრივი სარგო აღარ გაიზრდება, იმიტომ რომ ვერ იქნება ხელფასი მუდმივად მზარდი, ხო? ნუ ამ ნაწილში ახლა კიდე ინფლაციას დაერთო ცხადია და არა გვაქვს ჩვენთან ისეთი მაღალი ხელფასები, როგორიც მაგალითად ბაზარზეა, მაგრამ ნუ აი ეს HR პოლიტიკა მე ვფიქრობ ცალკე აი არაუბიადეს სექტემბრის არის, თუმცა ეხლა ბევრად კარგი სურათია ვიდრე იყო. ხდებოდეს და წელიწადში ერთი თარიღი მაგათ აპრილი იქნება და გაზაფხული იქნება. ნუ მე ვფიქრობ ყოველწლიურად მატება დიდი ტვირთი იქნებოდა ჩემი აზრით და ამ შემთხვევაში თავიდან მაგიტო გავუსვი 80-90%-ში ნუ მინიმუმ 3-4 წლიან პერსპექტივაში დაახლოებით სახელმწიფო ფონდი გავასწორეთ და დავარეგულირეთ ასე ვთქვათ რა. შეიძლება ეხლა დღეს შეიძლება არა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ იმიტომ რომ ჯერ უნდა გასწორდეს. ოფიციალური ინფლაციის ფარგლებშიც კი რომ დავაკორექტიოთ ყოველ წელს დაახლოებით მინიმუმ 1 მილიონის მომატება გამოდის რა. ანუ ეხლა უკვე გასწორებულია ის რომ საზოგადოებრივ მაუწყებელში მინიმალური ხელფასი უკვე 1000 ლარია. ანუ აღარ არის თანამშრომელი, რომელსაც 1000-ზე ნაკლებია. გავაზუსტებ რომ არის მაგალითად რაღაც ნახევარ განაკვეთზე ან დღეში ორი ნუ იმათ არის სრულ განაკვეთზე. თან ეს გამოწვეული კიდე იყოს თუ გახსოვდეს სადაზღვევო თემა რომელიც იყო ძალიან აქტუალური მაშინ ჩვენი პირობა იყო და არ დავაძღვეთ, მაგრამ გავზრდით ხელფასს. ანუ შეიძლება არ ვიცი მინიმალურად, მაგრამ ეს ანუ მინიმალური ხელფასი გახდა 1000 ლარი. ისა დაგეგმილი არ იყო წინა წელს, ცხადია და ეხლა ესე იგი როგორ სიტუაცია გენერალური დირექტორის აპარატში გეგმასთან მან უფრო ისა გადაადგილებები არის რაღაც აი ნახენოდა და ამაზე გვინდა რა განმარტებები გენერალური დირექტორის აპარატი გეგმა იყო 635,214 ფაქტიური ხარჯი არის 757,136 და სხვაობა არის 121,922 ანუ 19,2% გენერალური დირექტორის აპარატში მოგეხსენებათ რომ აპარატ შეუერთ ანუ მის დაქვემდებარებაში უშუალოდ არა აპარატი აქ შემოკლების წერია ასე ვთქვა ანუ აპარატი და დაქვემდებარებული სამსახურები აქ არის არქივი აქ არის რადიო და აქ არის ტელეფილმები ანუ მოცულობაში ძალიან გაიზარდა ეს მიმართულება ასე ვთქვა და ეს სახელმწიფო ცვლილება მათ შორის ამ ნაწილში რადიოს ნაწილში შეეხოდა ანუ სწორედ აქედან უშუალოდ აპარატში ну დირექტორის ხელფასი მოგეხსენებათ თქვენი კომპეტენცია და ასევე მისი აპარატის თანამშრომლებში არანაირი ცვლილება სახელმწიფო არ მომხდარა. ანუ სახელმწიფო თვითონ აპარატში არა, უბრალოდ თვითონ აპარატში არა. კარგი, ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკი. 2,553,093 იყო გეგმით გათვალისწინებული და 2,860,000 სამშობლების აყვანან თუ ხელფასების 307,350 ანუ მე კიდევ ერთხელ გამომიმეორებ რას თავიდან თქვი რომ მინიმუმ 90% ნაწილში ეს არის არსებული თანამშრომლების ხელფასების და ეს პროპორცია მეტნაკლები ცდომილებით +-5% მოდი ასე ვთქვათ ეხება ყველა მიმართულებას. ანუ ყველა მიმართულებაში დაახლოებით 90% შემთხვევაში მოხდა ხელფასების მატება და დაახლოებით 10% შეიძლება იყოს ახალი თანამშრომლების აყვანა. კომუნიკაციის ბლოკში. აქ მე მგონი მთლიანად არსებული თანამშრომლები, იმიტომ რომ აყვანით არავინ არ არის. ჩვენთან მარკეტინგი რგონებიდან მარკეტინგი არ ყავს და კიდე ორი თანამშრომელი წავიდა, ანუ ჩვენთან ახალი თანამშრომელი ჩემ ბლოგზეა უბრალოდ პროცენტულად იმდენად დიდია, მაგრამ რაოდენობა თანხის რო ნახოთ პატარა იქნება, იმიტომ რომ რეალურად გაუთანავდა და გაუსწორდათ რამდენიმე თანამშრომელს, ანუ ხელფასი რა, ჩემ ბლოგზეა ძირითადად ეს არის მე მგონი სოციოლოგების სამსახური და კომუნიკაციების სამსახური და პრომოუშენი, ანუ მაგალითად გრაფიკოსების ნაწილი გქონდა, და ონლაინ მედია, სადაც დავშოთ სოციალური მედიის ნაწილში, გქონდა პრობლემები, რომლებიც ასევე ნიუსის ნაწილსაც ემსახურება რა. ყველაზე დიდი ჯგუფი ჩემთან არის სოციალური მედია და პრომოუშენი.
სულ ეს არის. ჯამში არის სულ 80 თანამშრომელი, ამიტომ არც ერთი ახალი არ დაგმატებია, პირიქით 2 მოგვაკლა, შესაბამისად მათ გაუსწორდათ ხელფასები, ასე ვთქვათ, მოემატათ. 199,600 რაღაცით არის ასევე გაზელი სამივლინეო ხარჯები. არა, სამივლინეო თორსები 44,000. 44,000-ით. ნუ აქაც აქ ზუსტად ის შემთხვევა, როდესაც ივლისში და აგვისტოში პირიქით ვარნა და ანუ მივლინების ჭრილში წლიური მასში არანაირი. ხო, არა, ეს მე ცალკე მაქვს დათვლილი, არა. მე პირველ და მეორე კვარტალიც გავაკეთე რა, რამდენია და მე როგორც დავთვალე 2019 წლის 2 თვის 2 კვარტლის მონაცემებით გეგმა იყო 655 მილიონი 179 და ფაქტიურად დახარჯულია 854,951 და ნუ გადახარჯვა არის 199,000 წლებში თავმად შემიძლია გითხრათ რომ ის გეგმიური მაჩვენებელიც იქნება შესრულდება, იმიტომ რომ ივლისი და აგვისტო პრაქტიკულად თუ რაიმე ისეთი არ იყო პრაქტიკულად მივლინება არ ქონია. საქართველოს ვარსკვლავში გვაქვს ფაქტიურად გეგმა იყო 600,000. ეგ მე მგონი პირველი კვარტლის ანგარიშის დროს გავიარეთ, როდესაც ანუ ეგ იყო ჩვენი ტექნიკური, მექანიკური შესაძლებლობა. ამაზე რომ განმარტება გავაკეთოთ. წლიურად, ანუ ის ბიუჯეტი რაც გადაცემას ჰქონდა, ანუ ბიუჯეტის შედგენის დროს თანხა პროპორციულად განაწილდა 12 თვეზე შეცდომით. მექანიკურად, თუმცა არა და ანაზღაურება ხდებოდა პირველ ანუ მთლიანად მოხდა ანაზღაურება. პროექტი დამთავრდა და ანაზღაურდა პირველ კვარტალში და თანხები თანაბრად 12 თვეზე გადანაწილებული თანაბრად იყო მთელი წლის განმავლობაში. ანუ პროექტი დაჯდა 40,000 ლარით ნაკლები თუ არ ვცდები, თუმცა ანუ შემდეგი თვეების გეგმაში იქნება დანაზოგი მაგ მუხლში. ანუ რეალურად ამოწევრულია ხო ისა უხოშად რო ვთქვათ ეს საქართველოს. მანდ ჯამში დარჩა 130,000-მდე თანხა, თუმცა ამ თანხით ბორძეც იყო შემოტანილი, შემდეგი სეზონის კონტრაქტი დავდეთ, თუმცა მხოლოდ ამ თანხას ვხვდით წელს და დანარჩენი თანხა მთლიანად გადადის. ეხლა გავდივართ ხო შემოდგომის სეზონი. ან დანაზოგი 40 იყო და პლუს 130 თუ არ ვცდები იყო წინასწარ ჩადებული გასაგრძელებლად, როცა ბიუჯეტი იქნა შემოტანილი გასულ წელს. იდეალურ დედასთან დაკავშირებით აქაც ის გვაქვს ესე იგი და გეგმა იყო ხო 213 იგივე პრობლემა არის, როდესაც ანუ სეზონი ხა დამთავრდა, უბრალოდ მთელი თანხა გადანაწილებული იყო წლის ბოლომდე. და მთლიანად რა ჩდებოდა ეს იდეალური დედა? ვერ ნახე. იქ თქვენ როდესაც 2019 წლის ბიუჯეტს ვამტკიცებდით, იქ თქვენ მთლიანად ის იყო სერიალი. ხო, სერიალი. დაკონკრეტებული არ იყო, იმიტომ რომ მოლაპარაკების პროცესი იყო. რა თანხაც იყო ბიუჯეტში 462,000 თუ არ ვცდები, თუ სწორად მახსოვს 462,000 ლარი. ეგ არის 466,000. 66 ან 62 ხო? ხო. და 485,000 თითქოს განხარჯული, არაფერი ხარჯი აღარ გაქვს. ეს ნახეთ როგორ არის ფანტასტიკური და არის მაგის რეიტინგებით და სოციალურ მედიაში მე მინდა რომ ეს რაც კარგი ციფრი გვაქვს კომენტარებში ანუ რაღაცნაირი ციტირების ინდექსი რო გავაკეთოთ და ჩვენთვის გავაკეთეთ ამდენი დადებითი კომენტარი არ აქვს არც ერთ პროექტს ანუ მაგალითად პროექტებში ხო მოდის რა ფიდბექს იღებ ხო იქ ქონდა რაღაცა кейსები საქართველოს ვარსკვლავში იმიტომ რომ კონკურსანტია და ვიღაცას მოწონს ვიღაცას არ მოწონს მასტერშეფის ნაწილშიც ვიღაცა ჟიური მოსწონს ვიღაცას არა იდეალური დედის ნაწილში აი ამდენი სიყვარული რაც აი ამ პროექტის მიმართ წამოვიდა შედეგებით დაახლოებით ეხა გამეორებები უზის აი რუსიკო იტყვის ეთერში და 2 და 3-ზე ნაკლები AMR-ს გულისხმობ ქვევით უბრალოდ არ ჩამოდის გამეორება ეხა გვიზის ეთერში ვიცი ტასოს მოყვარული ძალიან ბევრი გამოჩნდა ხო და ბოლ ეხლა ბოდიში აი მაინტერესებს უცხოური საინფორმაციო სააგენტოები 70,000 იყო გეგმით და არის 220,085 ლარი. 6 თვის ჭრილში? ეხლა 6 თვის ჭრილში კი. ანუ მანდ არა ეს მე მაქვს ცალკე გაკეთებული. მანდ დავაზუსტე, მაგრამ თუ არ ვსწრები გვაქვს ადგილი ესეთ ამბავთან რომ ანუ ეგ რამდენიმე წყარო არსებობს რომელიც მოიხმარს მათ შორის არის სპორტიც. ანუ თუ არ ვსწრები აღრიცხვა მოხდა მხოლოდ ამ მუხლში და სხვა მუხლებში არის
როგორც დანაზოგი დაფიქსირებული. თუმცა გადაჭარბება და მცირე გადაჭარბება იქნება მანდაც კი. 140,000-ია მე როგორც დავიწყალ და უცხოური სააგენტოების მასალის შეძენა. ხო, თუმცა იქ აქვს სპორტს კიდევ ასევე ანალოგიური მომსახურება და სხვა მიმართულებებს, სადაც ანუ მთლიანი ხარჯი რაც ამ მიმართულებით დაგროვდა უცხოური სააგენტოების მომსახურება, აღირიცხა მხოლოდ ერთ მუხლში და არა სხვა მუხლებში. ანუ სხვაგან დანაზოგია და აი თუ პირველ და მეორე კვარტალს გავაერთიანებ, თუმცა ეს ნათლად ჩანს თვითონ მეორე კვარტლის თქვენს მიერ წარმოდგენილი ციფრებში, რომ ყველგან არის გადახვარჯვები, არ ვიცი ხა ფინანსურად როგორ რას დაარქვე მაგას. და აი რა ყველა შეიძლება რომ დაწყებული საქართველოს ვარს ყავდა დაამთავრებული იდეების ბანკამდე აი ყველგან არის უფრო შეგვიძლია ჩვენ დეტალურად გავიაროთ გნებავთ ფორმატში, გნებავთ სამუშაო ფორმატში, სადაც ანუ არ არის ეგეთი სურათი ნამდვილად. ერთადერთი რაც თავიდან მახსოვს შარშანდელი შედარებით ისეთი თვალშისაცემი გადაჭარბება არის სახელმწიფო ნაწილში, ყველა სხვა მიმართულებით, როცა თქვენ იტყვით და რა ფორმატითაც იტყვით, შემიძლია გავიაროთ მცირე გადაჭარბები რა თქმა უნდა არის. თუმცა მე ანუ ჯერ ალბათ ბოლოში რომ მივიდეთ მე ვიტყვი ანუ საერთო ჯამში რა სურათი არის და ანუ ის თანხა რაც ჩვენ წლიურად გვაქვს როგორ ვეტევით და რას ვუტევით და ამ მიმართულებით აბა მაშინ გავაგრძელოთ კი. საკმაოდ პოზიტიური ციფრები არის ამ ხარჯების დაფინანსების კუთხით ასე ვთქვათ. ნუ შრომის ანაზღაურების ნაწილი მე მგონი გავიარეთ, ხო, მივლინებაც გარკვეულწილად უკვე გავიარეთ 327,000 ლარი იყო 327,599 კვარტლის გეგმა, ხოლო გაწეული 371,932 ნუ კონკრეტულად ამ კვარტალში 44,342 ლარი არის გადაჭარბება, თუმცა როგორც აღნიშნე წლიურ ჭრილში სამივლინებო ხარჯები ეტევა იმ გეგმაში, რაც 1,300,000-ია თუ არ ვცდები წლიური გეგმა და ამ თანხაში ვეტევით. კაპიტალური ხარჯების კუთხით რაღაც მნიშვნელოვანი დანახარჯები დიდად არ მქონია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ერთი დიდი ტენდერია, რომელსაც ერთხელ გასაჩივრდა, ასე ვთქვათ, ხელმეორედ გამოვაცხადეთ და ახლა გამოვლინდა ხელახლა უпростоად დაფიქსირდა ყველაზე დაბალი ფასის დამზახებელი გამარჯვებულად ჯერ არ არის გამოვლენილი დოკუმენტაციის ეს ტექნიკურ ნაწილსაც საუბრობ კი. ნუ და ეხლა რაც ჩატარა ტენდერი 1,400,000 ლარი დაახლოებით, თუმცა ანუ ჯერ დადასტურებულად ვერ ვესაუბრებ, იმიტომ რომ ის დოკუმენტაცია რაც წარმოადგინა კომპანიამ შესასწავლია, დასადასტურებელია რიგი დოკუმენტები და შემდგომ უკვე მოხდება გამარჯვებულად გამოვლენა. რახან ტექნიკურ ნაწილს აღარ გამახსენდა უცბად 2019 წლის ბიუჯეტი რომ დაგიმტკიცეთ, მე გადავხედა და იქ სხვა ტექნიკური ხარჯები ესეთი მუხლი არ ქონია. ეხლა გაჩნდა და არის თუ არ ვცდები 300 თუ 200 რაღაც 300,000-მდე და რა არის თუ შეიძლება ესაც განმარტოთ. ესე იგი ჩვენ ბიუჯეტის დაგეგმვის დროს ანუ დაშვება გავაკეთეთ რომ ეს ტენდერები რაღაც ვადებში უნდა ჩატარებულიყო, რაღაც გეგმა, რაც თქვენთანაც იყო წარმოდგენილი და იმის გამო რომ დაუშვათ რაღაც ნაწილის ჩანაცვლება მოხდებოდა ტექნიკის, რაღაც წვრილ-წვრილი ხარჯი უნდა ამოვარნიო, ანუ აღარ უნდა გქონოდა. და იმიტომაც არ იყო ბიუჯეტში ეს გაწერილი. ხო, აღარ გავწერეთ, თუმცა გზადაგზა რაღაც წვრილმანი თანხები მაინც გახდა საჭირო, იმიტომ რომ რაღაცა დაზიანდა, ანუ რაღაცა დაუგეგმაო. არ მგონია 300,000. რაღაც შეიძლება მეშლება. 300,000 ნამდვილად. სხვა ტექნიკური ხარჯი უკაცრავად არ არის. 172,300. თუმცა ეს ხარჯები ჩვენ ანუ მივაკუთვნეთ უშუალოდ იმ პროექტებს, სადაც საჭირო იყო, ანუ უბრალოდ დაჯგუფება მოხდა აქ, ვინაიდან ტექნიკური ხარჯი არის ტექნიკურ მიმართულებაში, თუმცა პირობითად მაგალითად რაღაც მოამბეში გაფუჭდა რაღაც დაუშვათ, ხო, ახალ ამბებში, იქ რომ ტექნიკური ხარჯი იყო საჭირო, დაუშვათ გატარდა აქ, ან აღირიცხა აქ, თუმცა მოვაკლებთ იმას მოამბეს და ანალოგიურად ყველა მიმართულებაში სხვადასხვა გადაცემას, როდესაც ან რავი სერვერი, ან კომპიუტერი, ან რაღაც დაუზიანდება, ის თანხა აკლდება იმ გადაცემას, უბრალოდ თავს იყრის ამ მუხლში. ტექნიკურ ნაწილში შეუსრულებლად რაღაცის შეკეთებაზე. არა, გვიწევს ახლა გუშინ მოამბე გაიფიშა, საერთოდ ეთერიდან გავაფიშე. ან ბიუჯეტიც არის, ხეთი გაწერილია ეს ტექნიკური ისინი.
კი, მაგრამ ის ტენდერები, სერვერები გზაშია, ანუ დიდი ნაწილი ტექნიკის გზაშია. მანამდე გავდივართ როგორც არის. მუდმივად გვიწევს რაღაცა ანგარიში რო დახვათ, ცოტა ანგარიში, ხო, დეტალები არის. სხვა თუ არაფერი ჩვენგან დამოუკიდებლად ეს სატენდერო პროცედურები დაახლოებით თვენახევარი 2 თვით გაიწევა, იმიტომ რომ იქ რაღაც კანონით დადგენილი და მინიჭებული უფლების ფარგლებში გაასაჩივრა ერთმა კომპანიამ მეორემ, მერე იქ შესყიდვების აგენტოს თავის ვადები აქვს, ანუ გაასაჩივრებს სადღაც 10 დღეში გვიბარებენ, მერე 10 დღეში გადაწყვეტილება და ეს მუდმივად გრძელდება ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზებით. ისე რეკლამის ნაწილში შემოსავლები, ანუ როგორც პროგნოზირება ქონდა, ისე მიუყვებით გეგმას თუ რაღაც მოგახსენებთ, აი კომერციულ შემოსავლებს რაც შეეხება 703.682 ლარის შემოდინება მოხდა მეორე კვარტალში და ის ხარჯები და ძირითადად ხელფასის ნაწილში და რაღაც ძალიან მცირე ნაწილები სხვადასხვა მიმართულებით, რაც მე ვფიქრობ ბუნებრივია, იმიტომ რომ ყველაფერს წინასწარ ვერ დაგეგმავთ, მათ შორის იმას თუ როდის რა გაფუჭდება. ამ მიმართულებით, ანუ საშემოსავლო ნაწილი ძალიან პოზიტიური გვაქვს ჯერჯერობით, ამას რამდენიმე მიზეზი განაპირობებს. მაგალითად, მარტივად ვიტყვი, რომ პირველ 6 თვეში, ანუ წლის პირველ ნახევარში თითქმის უკვე მობილიზებული არის შემოსავლები, რაც წლიურად იყო დაგეგმილი. ანუ წლიურად იყო დაახლოებით 1.430.000 ლარის შემოდინების გეგმა, როგორც აქ შედის რეკლამა და ყველა ნებისმიერი სხვა წყარო. პირველ 6 თვეში არის 1.320.000, ანუ 100.000 წლიური გეგმა 6 თვეში შესრულდა თითქმის 100.000 ლარი დააკვდა. ეს განაპირობა ამაში ხანო ასე ვთქვათ, ხელი შეგვიწყო საკანონმდებლო ცვლილებამაც, მოგეხსენებათ, როდესაც ჩვენი დაფინანსების სისტემაში, მათ შორის, ანუ დაფინანსების სისტემაში შევიდა საკანონმდებლო ცვლილება, რომ წლის ბოლოს თუ რაიმე თანხა დარჩებოდა, ეს ჩვენ საკუთრებაში რჩებოდა და არა სახელმწიფო ბიუჯეტის, ანუ ეს ცვლილება ტექნიკურად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არა ისე როგორც ადრე რომ ქონდა რესურსი ბიუჯეტიდან გამოყოფილი, მაგრამ რასაც მოვითხოვდით, რასაც ფაქტიურად დავხარჯავთ, ის მოდიოდა ჩვენამდე, ამჯერად მთლიანად ფული გვერიცხება ჩვენ და შემდგომ თუ დავხარჯავთ, უხეშად რო ვთქვათ, თუ ვერ დავხარჯავთ და რჩება ჩვენს ანგარიშზე. ანუ ჩვენთან უკვე მოდის ასე ვთქვათ თანხა, რომელიც ამით კრედიტის სესხის დაფარვა შეიძლება თუ არა ამ თანხებით. არა, რა თქმა უნდა, ანუ პირიქით შეიძლება კი არა, მაგით უნდა დავფაროთ, უბრალოდ ჩვენ უფლება მოგვეცა, რომ აღნიშნული თანხა ანუ ასე ვთქვათ, უკმათ გაჩერებული თანხა განვათავსოთ დეპოზიტზე კომერციულ ბანკში და მივიღოთ სარგებელი, რამაც პირველ 6 თვეში 306.000 ლარის შემოსავლები მოგვიტანა, რომელიც პრაქტიკულად ჩვენთვის ახალი არ არის, ეს წყარო ადრეც ქონდა, უბრალოდ თანხები იყო ძალიან მცირე. აგრეთვე მეორე კვარტალში გიორგისაც ქონდა ეს კითხვა, რომ სხვა შემოსავლებში, რომელიც წესით მცირე თანხა არის ხოლმე, იმიტომ რომ რაღაც სხვადასხვა ტიპის შემოსავლებია, წინასწარ რთულად დასაგეგმი, აქ მოხდა ბათუმში უძრავი ქონების რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხა 250.000 დაახლოებით. აგრეთვე მოგეხსენებათ თქვენ, რომ ჩვენ განთავსებული ვიყავით როგორც ამ კორპუსში, ძირითადი ნაწილი ამ კორპუსში, ასევე უკან მესამე კორპუსშიც ძირითადად ადმინისტრაციული ნაწილი, თუმცა არა მხოლოდ იყო განთავსებული, ასე ვთქვათ, რაღაც შემჭიდროვებასავით მოვახდინეთ და ის კორპუსი შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, გამოვათავისუფლეთ და იჯარაზე მივმართეთ მაქსიმალურად, რომ და ამ მიმართულებითაც შემოსავლები გაგვეზარდა. აგრეთვე ტექნიკის გაქირავებით დაახლოებით 108.000 ლარის მობილიზება მოხდა, ანუ მოძრავი სატელევიზიო სადგურის გაქირავებაზე მოდის ძირითადად ეს შემოსავლები და რეკლამა და სპონსორობა 440.000 ლარის შემოდინება იყო მეორე კვარტალში. წლიურ ჭრილში დაახლოებით 1 მილიონ ლარს ველოდებით რეკლამის მიმართულებით, ანუ ამ 1.320.000-ის გარდა, რომელიც 6 თვეში არის მობილიზებული, მინიმუმ 800.000 ლარის, რომელიც ბიუჯეტში, ასე ვთქვათ, გეგმაში არ იყო გათვალისწინებული, ან დამატებით მოხდება ამ შემოსავლების მოძიება 809, ოპტიმისტურად
არა და რეალისტურად ვფიქრობ, რომ 1 მილიონით მეტი იქნება მოზიდული, თუმცა პესიმისტურად 800.000. ოპტიმისტურად შეიძლება პლუს-მინუს 100.000 კიდევ დაემატოს. გარდა ამისა, ჩვენ ბიუჯეტიდან პრინციპში გააქვთ თქვენ ეს ინფორმაცია, რომ ის საპენსიო ფონდის ანარიცხები, რომელიც ორგანიზაციის ვალდებულება იყო 1 წლით ყველასა ბიუჯეტის დაფინანსებაზე მყოფი ორგანიზაცია გათავისუფლდა ამ თანხისგან და 320.000 ლარი დაახლოებით აქედან გამოგვითავისუფლდა. ეს ანუ ცუდ შემთხვევაში ესე იგი 1,100,000 დამატებით რესურსი გვიჩნდება წელს, გულისხმობ ორივე წყაროს, რაც წინან მახსენე. რეალურ შემთხვევაში 1,300,000 და ოპტიმისტურ შემთხვევაში 1,900,000. ეს ანუ დამატებითი რესურსი, რაც გეგმაში არ იყო და ჩვენ უბრალოდ მოზიდვა ხდება. გარდა ამისა, ჩვენ გამომდინარე იქიდან, რომ არ ვიცოდით, როდის ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო ისევ და ისევ როდის დასრულდებოდა ტენდერი, იმიტომ რომ იქ ბევრი რიგი პროცედურა იყო, რის გამო შეიძლება დროში გაწელილიყო და შესაბამისად როდის ავიღებდით კრედიტს და შესაბამისად როდის დავიწყებდით მომსახურებას, ავიღეთ ის მაქსიმუმი, რომ შემდგომ დაუშვათ არ გამხდარიყო აი ზედმეტი წნეხი არ ყოფილიყო ტელევიზიისთვის, რომ მერე დაგვეწყო მოძიება სესხის მომსახურების თანხის, ანუ 3 მილიონი ლარი ამ მიმართულებაში ჩავდეთ, თუმცა პრაქტიკულად თუ არ ჩავთვლით რამდენიმე საკომისიოს და საგარანტიო თანხის პროცენტს, დაახლოებით 2,800,000 ლარი ამ დროისთვის არის თავისუფალი, ასე ვთქვათ. ყველაზე კარგი და ყველაზე ისეთი მოკლე სცენარითაც კი ჩვენ ამ სესხის სრულად ათვისება დაგვჭირდება დაახლოებით წლის ბოლოსთვის. ანუ ეხლა ამ ტენდერში თუ დროულად დასრულდა ყველაფერი და ეს გასაჩივრებები და ყველაფერი დროულად დასრულდა, 30%-იანი ავანსი გვაქვს ჩვენ ჩადებული ტენდერის პირობაში, დაახლოებით 8 მილიონი ლარის აღება შეიძლება დაგვჭირდეს ერთ თვეში, ხოლო დანარჩენი თანხა წლის ბოლოს. გარდა ამისა, ჩვენ 2019 წელი მთლიანად საშეღავათო პერიოდი გვაქვს კრედიტზე და უხეშად რომ ვთქვათ, ეს თანხა პრაქტიკულად არის თავისუფალ მიმოქცევაში, თუ შეიძლება ასე ითქვას, ანუ მინიმუმ 1,100,000-1,200,000 ლარი და პლუს აქეთ დაახლოებით 2 მილიონი, ანუ სადღაც 3,700,000-დან 4 მილიონამდე ლარი გვაქვს ჩვენ ყველა იმ ვალდებულების პლუს 4 მილიონი უпростоრად ყველა იმ ვალდებულების დასაფარად, რაც და გასასტუმრებლად, რაც 2019 წელს გვაკისრია. თუ რა ვიცი, კითხვა-პასუხის რეჟიმში ჯობია, მე მგონი რაღაც გამიგზელდა სიტყვა. მე მგონი რაღაც გამოსასვლელია ჩიპი, ბარემ გამოცვალო. გამოცვალოთ მაშინ. მოგესალმებით, პრინციპში რომ შევაჯამოთ ორი კვარტლის ბიუჯეტი, ჩვენ რაზეც ისაუბრა ნოდარმა, ასეთი სურათი გვაქვს, ხელფასებში გვაქვს გადაჭარბება, თუ უფრო სიღრმეში ჩავალთ ციფრებში, დავინახავთ, რომ დაახლოებით 1,900,000-იანი ზრდა არის პირველ 6 თვეში. ეს იმას ნიშნავს, რომ წლიური ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტი გვექნება 3 მილიონიანი ზრდით. პროპორციულად არ არის, მაგრამ დაახლოებით, იმიტომ რომ შეიძლება მეტიც იყოს, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ მოხდა, 1 იანვრიდან არ მოხდა რა ხელფასების ზრდა. შემდეგი წელი. არა, ამ წელს ვამბობ. და მეორე ფაქტორი, რომელიც ჩანს პრინციპში ბიუჯეტში, ეს არის კურსის ცვალებადობის გამო შესყიდვებზე გაწეული გადახარჯვები რა. ეს ორი ფაქტორი იწვევდა ღელვას, ანუ სხვა ასე ვთქვათ, პროექტებს ვარ დააკლდება ეს თანხა, მაგრამ ნუ როგორც აქ ითქვა, ძირითადად ეს თანხები გადაიხდება იმ დანაზოგით, რომელიც ასე ვთქვათ, ბანკს აღარ გადაეხდება პროცენტის სახით, იმის გამო რომ გვიან ჩატარდება ტენდერები, ხო? მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს ბიუჯეტი მოითხოვს ცვლილებას და რაც მალე იქნება ეს ცვლილება, იმიტომ რომ გამოიკვეთება უკვე სურათი ახალი სეზონის სასწრაფოსთან ერთად თვითონ კაფეო გახდება ეს რაც მე რო კიდე ამოვიძიოს. კი ბატონო, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ მაინც საჭირო არის, საჭიროებს ეს ბიუჯეტი ცვლილების. და როდის გეგმავთ ნოდა რამ გადაგეგმას ამ ბიუჯეტის რომ პრინციპში ანუ ეს მიაწოდე რა გიორგის
კორექტირება, რა თქმა უნდა, ხა გარდაუვალია. უბრალოდ აი მე ვფიქრობ, რომ პირველი ეს სეზონი, ხა ახალი სეზონი რომ გაეშვება და გამოიკვეთა, იმიტომ რომ დღემდე კიდევ არის რაღაცები დაუშვათ, იქ დეკორაციის ამბავი, იქ რაღაც ჩაცმულობა, წამყვანების, ანუ რაღაცები არის, რაც უნდა დაზუსტდეს და მე ვფიქრობ, რომ კარგად რომ თუმცა ძირითადი სურათი უკვე ჩანს, მათ შორის სახელმწიფო ნაწილში 3 მილიონი, ანუ ისეთი მსხვილი მიმართულებები რაც არის, ყველგან სურათი გამოკვეთილია. არის მცირე პატარა მუხლები, რომელიც პრინციპ შეიძლება რომ არც დაველოდოთ მათ გამო, იმიტომ რომ იმდენად მცირე თანხებზეა საუბარი, რომ დაახლოებით სექტემბრის ბოლოსთვის, კი. იმიტომ რომ აი მაგალითად იგივე ხა ეს ტენდერის თემას, აი საბოლოოდ როდის გაფორმდება ხელშეკრულება, მაგაზეც არის დამოკიდებული დაუშვათ სესხის პროცენტის ნაწილში წელს რა თანხა დაგჭირდება. ანუ სადღაც უახლოეს ერთ თვეში მე ვფიქრობ გამოიკვეთება ყველა ის დაშვება და ყველა ის მიმართულება, რაც საბოლოო სურათს მოგცემს და შეგვიძლია შემდეგ უკვე კორექტირება შემოვიტანოთ. მადლობა ნებდარო. აქ გიორგიმ ძალიან მკვეთრად ისაუბრა, თქვათ რა მიმართულებით არის, თქვათ გადახარჯვები. აქედან გამომდინარე უკვე და ინა საოქმეთ რო ჩავწეროთ რა სახელმწიფო და ხო. და გიმდან კი და მე ხო. ნოდარი უკვე ერთ თვეში უკვე წარმოადგენს უკვე კორექტირებულ ბიუჯეტსაც და განმარტებებსაც უკვე ხო რამ გამოიწვია. პრინციპში მესამე კვარტალი, ესე იგი ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ხო? სექტემბრის ბოლოსთვის მესამე კვარტალიც გამოჩდება, ასე ვთქვათ, საბოლოოდ. ხო, რამე შეკითხვები ხო არ გაქვთ, ბესო, ნინი, აკეთი, ბატონისა თქვენ, ბელა. პრინციპში ხო შეკითხვები რაც დავსვით კიდევ ერთხელ უბრალოდ გამიურებ, რომ გთხოვთ, რომ როგორც შესაძლებელი იქნება რა სახელმწიფო ნაწილში? ჩვენოთ სახელმწიფო. კი ბატონო, სიამოვნებით. მაშინ რამდენი არის უბრალოდ ქლიანობაში ვიცით, მაგრამ რა გადაცემებზე თანამშრომლები ყველა მიმართულებით რა აი გადაცემის დონემდე არის, ანუ ყველაზე პატარა ერთეულამდე არის ჩაშლილი და მაგის მიხედვით სადაც ასევე ანუ იქნება ქლიანი ცხრილი რო იყოს ისინი შესრულებისაც არ მოემატა. უბრალოდ რომ ვიცოდეთ, სახელი და გვარს ნუ მიაწერთ, მაგრამ აი თქვა წამყვანი, პროდიუსერი, ოპერატორი. ნუ იქ ბევრი ისე გამოვაკვალ მეურნეობის თავმჯდომარის საქმე, მაგრამ ნუ არ არის პრობლემა, რავი, არც სახელი და გვარზე. კი, ვიზიარები, იცით რა არის, თიკომ ისაუბრა, რომ ამ დოკუმენტი პრაქტიკულად მზად არის, ხო, ამ საშტატო იმასთან დაკავშირებით და ჩვენ სადღაც HR police, კი ბატონო და სადღაც 16-17-იო სამუშაო შეხვედრა დავნიშნო, სადაც ესენი წარმოგვიდგენენ ჩვენ ამ დოკუმენტს, სადაც ამაზე სულ არის, რომ საშტატო განრიგი აბსოლუტურად ყველა ამას კითხულობს, რომელიც ხო, ამ ხელფასების ზრდათ ეს ზეპირად არ არის, ხო, იმ გამომდინარე არის იმ საშტატო ერთეულიდან, ამიტომ ეს პოლიტიკის დოკუმენტს რო წარმოგვიდგენენ, სამუშაო შეხვედრა ჩავნიშნო და მე უკვე შეიძლება რომ სხდომაზედაც განვიხილოთ ეს. ნოდარი დაურთავს, ახლა ჩვენ დავაუქმებთ ამას ყველაფერს, თქვა რა შენიშვნები იყო ჩვენი მხრიდან. მოსმენით მოვიშვინებუნებრივია. მადლობა რომ წარმოგვიდგინეთ ესეთი ვრცელი ანგარიში. ჩვენ ერთი წუთით და აქედან გამომდინარე სექტემბერში გვექნება სამუშაო შეხვედრა ამ იმასთან დოკუმენტთან დაკავშირებით, შტატო განრიგთან დაკავშირებით, უკვე კორექტირებულ ბიუჯეტზედაც და იმ დამატებით ინფორმაციასაც ნოდარი წარმოგვიდგენს. ხომ არაფერი არ გინდათ გიორგი თქვენ? თავი აქ ის არის რომ გაზრდილ ბიუჯეტს, სახელმწიფო ბიუჯეტს საპირწონედ აქვს თავისი სახსრები და რაღაც პროექტებს, რაც იყო და თავშივე ასე ვთქვათ ბიუჯეტის შედგენა არაფერი არ დააკლდება. კი ბატონო, მაგრამ ეს უნდა მე დოკუმენტურად წარმოგვიდგენს ნოდარი. დიდი მადლობა და რეალურად ეს მიღებულია ცნობად და მოვისმინეთ ეს მესამე კვარტლის უკაცრავად მეორე კვარტლის ანგარიში. მიმდინარე ძალიან დიდი ხო, კი ბატონო.
ანეკდოტის მინადებით რა. უკაცრავად ბატონო ერთი წუთით ანეკდოტი არ გვინდა თქვენ კონკრეტულად ბიუჯეტთან დაკავშირად გაქვთ არა ყველაფერთან ესი არ არის თქვენ ახლა აქამდე ითქვა და მე მქონდა უფლება ჩავრეულებავი და თქვენ უკაცრავად ერთი წუთით რა კი ბატონო გისმენთ არა კი ბატონო კინოსტუდიაში იყო სასადილო რა და ამ სასადილო აღწერილი აქვს კინოსტუდია რო ცხოვრობდა და ამ სასადილოში კიდევ რეჟისორები და ლაპარაკობდნენ კოსმოსზე და ლაპარაკობდნენ ქიმიაზე და ფიზიკაზე და რავი ყველაფერზე ლაპარაკობდნენ მაგრამ ერთადერთი რაც ლაპარაკობდნენ ალაპარაკობდნენ კინოზე იმიტომ კინო ტაქსისტების ექიმების და პერიოდი სიტუაცია აქვს ახლა ესე თქმა უნდა მე ვარ იმ ხალხის წარმომადგენელი რომელიც თქვენ ფულს გიხდით იდეალურად არის მოგებები ვნახეთ გადაცემებია ჩაშვებული ყველაფერია მაგრამ როგორც რეჟისორმა მინდა კითხვა დავსვა რომ ჩვენ რომ საქართველოს მოსახლეობა 60 მილიონამდე თუ რა 40 მილიონს გიხდით ჩვენ ამ 40 მილიონის საფასურს ჩვენ გავწევთ თუნდაც 10 წლის განმავლობაში რამე ერთი გადაცემა რაღაცა ისეთი რომ აი ღირდა რა ამის გაკეთება მესმის რომ მაგალითად ფონია შესავსები და რაღაცებია გასაკეთებელი და აი დამისახელეთ ერთი თუნდაც ისეთი რომელიც მაგალითად მემატიანეში შევა და გამიხარდება რომ პირველი არხის აგერ 20 წლის მერე თქვენ რომ ახლა იცით რომ ჩემ შვილიშვილს ვანახებ ამის უარე ოფი რა ამ ერთის ძალიან ბევრი უამრავი კი თქვენ არ ინერვიულოთ აბსოლუტურად გეთანხმებთ არა, ისეთი 7 ტონით ვისაუბროთ ნებისმიერ პროექტს. პირველ რიგში თუ იცით თქვენ თვიურად ერთი ადამიანი რამდენ ლარს იხდის თვიურად საზოგადოებრივი მაუწყებლის არსებობისთვის. ის ადამიანი აქვე ხაზი უნდა გაუსვათ, რომელიც მათ შორის ან დღეგეს გადამხდელი, ანუ მუშაობს, ხო, ასე ვთქვათ. თუ იცით ამის შესახებ. არა, როგორ? თქვენ როგორც მოქალაქე, რამდენ ლარს იხდის? არა, ის არ იხდის, მაგრამ ამ შემთხვევაში ნუ შევალთ ამ დემაგოგიაში დაახლოებით რომ საშუალო სტატისტიკა კითხვასთან დაკავშირებით რაც გითხარი გადაცემის სახელი გითხარი დამისახელეთ გადაცემის სახელი იმდენი შემიძლია დაგისახელოთ აი იმდენი შემიძლია და უბრალოდ რამდენად კორექტულია ჩემი მხრიდან არ ვიცი თქვენ მაინდამაინც კინო გინდათ ალბათ ხო დოკუმენტური ფილმების სერია მაგალითად ეხლა გვაქვს ეხლა მაინც უფრო ავტორიტეტულს მოვიყვან ხო აკამორჩილაძის დოკუმენტური ფილმების სერია თქვენთვის რამეს გაძლევთ დიდ არაფერს არ გაძლევთ. კარგით, 21 ახალი დოკუმენტური ფილმი გვაქვს მხოლოდ წელს. 16 სერიანი ფილმი გვაქვს სტოქსი, რომელიც არის 1918-21 წელი საქართველოს დამოუკიდებლობის პერიოდი. რამეს გაძლევთ? იცით რა შეასაქმე? არა, ერთი წუთი გისახელებ. მაგის დავარ მე მოსული ზუსტად აქ, იმის სპეციალურად შემთხვევით არ შემევიარე რა, ქალბატონო. მოგიყვებით. მე ჩემსაც გეუბნები. იცით რა არის? რა შეასაქმე? კონკრეტულ საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა კონდეს მისი იდეოლოგია, რომელიც ერის იდეოლოგიას და წარსულთან ერთად შეთანხმებული იქნება და ერს აძლევს მომავალი განვითარების საშუალებას და პრობლემატურ თემებზე კი მარტო იმაზე კი არა, რომელიც მამათმავლები საწავლიან და რას გააკეთებენ და აქ თუ არა იგენს ბედნიერება თუ არა აქ და იგი რა ქვია თქვენ იცით რომ მაგალითად გუშინ იყო აჭარის შეერთებული 151 წლის უკან შეუბრუნდა 300 წლიანი იმის რა ქვია ბატონობის მერე თურქეთის საქართველოს აუცილებლად სიუჟეტი გვექნებოდა ამის შესახებ აუცილებლად თუ არ იქნება დღეს რომ იმის რა ქვია გაბრიელ სალოსის დაბადების დღეა იცით ვაფშე საერთოდ ერთი წუთით ჩემ ერთი ქალბატონო დავასრულებ მე ჩემს ახლა ხან ფულზე არა კითხვა არა არა უკაცრავად ერთი წუთი რასაც იხდით ჩვენ რაშიც ვიხდით ერთი წუთი მოვადიეთ ქალბატონო სიზმარს ხომ არ იმედი რა ხანე ესწრებით ჯერთი მე ამას დაგიმტკიცებთ რომ თქვენ არ ხართ დაინტერესებული პირი და თქვენ აქ ვეღარ შემოხვალთ. იმიტომ დამიმტკიცებ. თქვენ არ ხართ თემასთან დაინტერესებული. მე ვადიდან დავინტერესდი. ერთი წუთით, ერთი. გარდა ამისა, სულსი გიჟასა მეორეჯერ მაყენებ შეურაცხყოფას ახლა. მეორეჯერ მაყენებ გამოთქვათ თქვენი მოსაზრება. დააფიქსიროთ, თქვენ არ გაქვთ უფლება რომ ეხლა კითხვა პასუხის რეჟიმში
ამიტომ მე ხალხო ირინა არა, უკაცრავად. ამიტომ ისა ირინა შეიძლება უკაცრავად. დამელოდეთ ახლა ჩამო. დაბალი ხარისხის ტვინის გასარეცხილი აქამდე ლაპარაკობ. არ გვინდა რა. თუ შეიძლება მომწონს კი არა, ძალიან დიდი პროფესიონალი და გეუბნები და არ ვარგა. კარგი. ერთი წუთი. საბჭოს. აზრი დამთავრები მე აბარა მე ანუ სხდომას დახურულად ვაცხადებ.